კამპანია ეს შენდეხებას ფარლებში კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა შეხვედრა ზუგდიდში გამართეს, რომელსაც არასამთავრობო მედია ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრების მიზანია საზოგადოება მიიღოს მეტი ინფორმაცია კამპანიის ეს შენდეხება მისი მიზნებისა და სამოქმედო გეგმის შესახებ, ასევე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე. შეხვედრაზე საუბარი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ორულში მომხდარ ინციდენტსაც შეეხო, რა დროსაც საკრებულოს თანამშრომლებმა მეცხრე ახლის ჟურნალისტ მუშაობის საშუალება არ მისცეს. ეს შენდეხება შემდეგი შეხვედრა დღეს ბათუმში გაიმართება. სავარაუდოდ მოგვიწევს 50,000 ხელმოწერის შეგროვება საკანონმდებლო ინიციატივისთვის და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენმა კოლეგებმა, ჩვენმა მეგობრებმა რეგიონებში იცოდნენ უფრო მეტი და ჩაერთონ უფრო აქტიურად აი ამ კამპანიაში. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ რეგიონებში ეს შენდეხების პოპულარიზაციის მიზნით, წინას არჩევნო გარემოს მონიტორინგის მიზნით და არჩევნების დღესაც. კამპანია ეხება, რა თქმა უნდა, სამართლიან არჩევნებს და საზოგადოების ყველა წევრი ზოგადად დაინტერესებულია ამ თემატიკით, ამიტომ რა თქმა უნდა იმისთვის, რომ არჩევანი გააკეთო, უნდა იცოდე კონკრეტულად, ვთქვათ, სხვადასხვა მხარის აზრები, სამოქალაქო სექტორი, რა თქმა უნდა, დაინტერესებულია ამ კამპანიით.